იყო პერიოდები, მაგალითად, აი მოვიდოდნენ და ვიშოვით და ფინანსება ყველაფერი გარეგად აიღა ხელფასები რაღაცეები. იყო პერიოდები, მე მაგალითად, კი არა უმეტესობა ბიჭების ზოგი სწავლობდა, ზოგი მუშაობდა, საღამოობით იყო ხოლმე ვარჯიშები, მაგალითად, აი 8 საათზე, 7 ნახევარზე, 7-ზე. ნუ სამსახურებიდან, ბევრჯერ სამსახურებიდან მივსულვართ სავარჯიშოთ და ესეთ პერიოდებიც იყო. მე რაღაც პერიოდი იყო ნახევრად პროფესიონალური იყო გუნდი, აი ყველა არა, მაგრამ თქვათ გარკვეული მე და შეიძლება ერთი 10 კაცი კიდე პროფესიონალურად ყავდათ, მაგრამ ამ იმას ვერ ახერხებენ, რომ აი მთლიანად გუნდი პროფესიონალური იყოს და მარტო ამაზე იყოს კონცენტრირებული. აი მაგრამ მეორე მხარე ის აქ მაგალითად ახლა ჩემთვის ესპანეთს ამდენი წელი ვიცხოვრე იქ. სოფლიო ჩემპიონები არიან მესამე ტაიმში. ო, კი. მართლა ხო? აი, მესამე ტაიმი ეს ლუდი, ურთიერთობა მერე, თამაშის მერე დილით გაცნობილი შეიძლება საღამოს დაგირეკოს, შენი ნომერი გაიგოს და დაგირეკოს და აბა რასაკეთებს სახში, რა გინდა ამ დროს და წავედით და აი ეს ურთიერთობა იციან ესპანელებმა რა, ფიესტას ეძახიან, აი ფიესტა და ეხა წავედით და აი 12 საათზე სახში ვართ. არ მახსოვს ესე წავსულიყავით სადმე და დილის 6 საათს ნაკლებად მოვსულიყავით სახში, ახლა როცა გავსულვართ, აი თავისუფალი დრო გაკეთა. ფიესტა და ფიესტა ესპანელებმა. ფიესტა არის, უნდა დაიძინოს 2-დან 3-მდე პატარა პატარა უნდა მოატყუოს თვალე 9:30 საათიანი. 9:30-ზე მეტი თუ დაიძინე 9:30-ზე მეტი. სიესტა აღარა, უკვე თავხედობაში გადაგდი სამდენი ძილი შუაღამე თუ როგორი შეიძლება. მაგრამ უნდა დაიძინო. მაგრამ ის სიესტა როგორია, იცი, აი სანტოს ეძახიან, წმინდა სიესტა არის სანტო. წმინდა სიესტა, ნუ უნდა ყველამ უნდა სიესტის დროს არ შეიძლება ვინმეს დაურეკო და რაღაცა მოთხოვან შეხვედრა თხოვ. შანსი არ არის გიპასუხოს ვინმე. და მერე იყო ერთი მე ჩავარდა ეს გუნდი მეორე ლიგაში რაღაც. რა გუნდი იყო თქვენი? CRC Madrid-ი, ესე ეძახდნენ ამ გუნდს რა. კომპლუტენსეს ბაზაზე იყო რა, კომპლუტენსეს უნივერსიტეტის ბაზაზე და რაღაც საბუთებში უპოვეს დარღვევები რა, ძალიან ბევრი დარღვევა და დაგვსაჯეს და გადაგვაგდეს მეორე დივიზიონში. Ну, ახლა ჩვენ არ ვიცით ეს მივედით გუნდში სავარჯიშოთ საღამოს. ვეუნება მწვნელი ესეთ რაღაცას, რომ ვისაც წავსვლა უნდაო, რომ შეუძლიათ წავიდესო. მაგრამ გუნჩიო ესეთი სიტუაციაა და ერთი წელი მოგვიწევსო მეორე დივიზიონში თამაშია. ეხა იქ არისო ესეთი სიტუაცია პირდაპირ ვთქვათ, ეხა ვალიადოლიდი არის ესპანეთის სარაგბო მეკას, რასაც ეძახიან, აი ყველაზე სარაგბო ქალაქი. და სადაც ყველაზე მეტად პოპულარულია, არის ორი გუნდი, სალვადორი და რაკს ეძახიან მეორე გუნდს. ერთმანეთის მტრები და უნდობელი ბერიტანენ ერთმანეთს სპორტინგი. არა და ამ დროს არის ორივე ერთი ქალაქის გუნდი. და ყველა იქ აი რო შედიხა ახლა მე ხო ცნობ ნაკნაგობაზე რომ ახლა ის არ ხარ მოცეკვავე და იციან რომ ორაგვე ხარ და რომელი გუნდიდან ხარ ბარში რო შედიხარ თქვა თუნდა ეგ უნდა გაარკვიო თავიდან მე რომ მან უნდა იცოდეს პირდაპირ გითხავს რომელი გუნდის ის ხარ. იმასაც არ დაგიმალავს თვითონ რომელი სკურში მატკივარია და ამ გუნდებთან შედარებით ეხა სხვები უკვე ბასკეტს კაი ტრადიცია აქვს, მაგალითად ყავს ტრადიციულად კაი გუნდები, მაგრამ ყოველთვის ისინი არის ნახევრად ბასკეტებისა. Ну, ხა საფრანგეთშია, მაგრამ ნუ ბასკეტები თან იმათან შედარებით აი ყოველთვის, ну, ბევრი ძალის ხმა ჭირდებათ, რომ ისეთი გუნდები ყავდეთ, ანუ ეხლოვებული, როგორიც არის სალვადორი მაგალითად და ის სვრაკი. ეხა მაგალითად ბოლო 5 წელია ეს სვრაკია ჩემპიონი, ვერ უგებს ვერავინ. წინათ ისენი იყვნენ და ესეთ რეალებენ როგორც ის მადრიდი და ბარსელონა. რამდენი გუნდი თამაშობს ჩემპიონატში? 10 გუნდი.